სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ამინ. როგორც ყოველთვის ძმანო და დანო, ყოველი კვირა უფალი უამრავ სულიერ მარგალიტს გვაფრქვევს, ამჯერადაც ზუსტად ესია სასწაული დღესასწაულებია. გრიგოლ პალამა თესალონიკელი ეპისკოპოსი, კირილე იერუსალიმელი პატრიარქის, კიევო-პეჩორის ლავრის ღირსი მამების ხსენებაა ძმანო და დანო და წავიკითხეთ არაჩვეულებრივი ფრაგმენტი სახარებიდან, წავიკითხეთ არაჩვეულებრივი ეპისტოლე, მოკლედ საოცრება ყოველი კვირა, ეს არის ღვთის დიდი სასწაული, ღვთის დიდი დასაჩუქრება ყოველი მართლმორწმუნე ადამიანის. ერთ კვირის ქადაგებაში ყველას ფერს ვერ შევეხებ, მაგრამ მე აუცილებლად მინდა რომ წავიკითხო ერთი არაჩვეულებრივი ქადაგება, ფრაგმენტი ქადაგებისა გრიგოლ პალამას, რომლის ხსენებაც არის დღეს. მაგრამ დიდი დრო ამას არ დაეთმობა, სულ 10 წუთში ჩავიკითხავ, პატარა კომენტარსაც გავაკეთებ, მაგრამ არ შეიძლება არ შევეხოთ ძმანო და დანო კიევო-პეჩორის მონასტრის მამებს და საერთოდ კიევს დღეს ხსენებაა მათი, არ შეიძლება რომ არ შევეხოთ, მით უმეტეს არასოდეს ჩვენ არ ვისაუბრებთ. მოკლედ შევეხოთ და მერე გადავიდეთ ამ არაჩვეულებრივ დიდებულ ქადაგებაზე გრიგოლ პალამას. დღეს არის ხსენება კიევო-პეჩორის მონასტრის ღირსი მამების. კიევი, ქალაქი კიევი, ეს არის ღვთისმშობლის წილხვედრი ქალაქი. თქვენ იცით რომ დედამიწაზე 4 ადგილია. ერთი ეს არის უპირველეს ყოვლისა, ეს არის საქართველოს სახელმწიფო, ესე იგი ქვეყანა, რომელიც არის ღვთისმშობლის წილხვედრი. მეორე ეს არის ათონის მთა, ღვთისმშობლის წილხვედრი, ეს არის უკვე ბერების კუნძული, ნახევარკუნძული, ბერების სამეფო, სადაც ქალს ფეხი არ დაუდგია. მესამე ეს არის ქალაქი კიევი, რომელიც ითვლება ღვთისმშობლის წილხვედ ქალაქად. მეოთხე ეს არის ასევე ქალაქი კონსტანტინოპოლი, დღევანდელი სამწუხაროდ სტამბული და იქ განვითარებული მოვლენების გამო და დიდი ცოდვიანი ცხოვრების გამო აი ის მოხდა, რაც ჩვენ ვიცით. მაგრამ იქ წირვა-ლოცვა არასოდეს არ შეწყვეტილა, რამოდენიმე ტაძარში მაინც ბოლომდე იქნება ასევე. და არის მონასტერი სერაფიმე საროველის დედათა მონასტერი, რომელიც ითვლება აი ეს პატარა მონასტერი, ეს პატარა კი არა, დიდი მონასტერი, მაგრამ პატარა ადგილი, ერთი პატარა მონაკვეთი რუსეთის მიწა-წყალზე, რომელიც ითვლება ღვთისმშობლის წილხვედრად. ასე რომ კიევი ეს არის ღვთისმშობლის ქალაქი, საფარველ ქვეშ ყოფი ქალაქი, ღვთისმშობლის წილხვედრი ქალაქი. ასე რომ კიევი და ჩვენ ამით ვეხმიანებით ერთმანეთს, დიდი სულიერი ურთიერთობა და მე მინდა ასევე ვთქვა, რომ კიევი არის ქალაქი, რომელიც ძმანო და დანო აი ამ კიევო-პეჩორის მონასტრის გამო არის, აი ეს მონასტერი არის მტკიცება მართლმადიდებლობის ჭეშმარიტებისა, ძმანო და დანო და რატო? იქ განისვენებს რამოდენიმე ათეული უხრწნელი წმინდა მამა, რომელიც მე-11, მე-12, მე-13 საუკუნეებში აღესრულნენ, წარმოიდგინეთ და აი ამდენი ერთად წმინდა მამა უხრწნელი მოთავსებული ამ საოცარ ლავრაში, ეს ამათი წმინდა ნაწილები უხრწნელი, რაც არის მტკიცება ღვთის არსებობის, რაც არის მტკიცება მართლმადიდებლური რელიგიის ჭეშმარიტების, ძმანო და დანო. ასევე მან აი წმინდა მონასტერში არის თავის ქალა, ესე იგი ნაწილი ხო უხრწნელად არის შემონახული მამები და თავის ქალებია 60-მდე, როგორც მე ხა მაქვს ინფორმაცია, სამწუხაროდ წმინდათა ცხოვრების წიგნში ეს ვერ ვიპოვე ეს ადგილი, მე აი რაც მახსოვს, რაც გადმოცემით მახსოვს, წამიკითხია ადრე სხვადასხვა წიგნებში, მე აი იქიდან მახსოვს და იქიდან ვამბობ. მე მახსოვს, ნუ დაახლოებით მახსოვს, თუ ვცდები,
მაგრამ რამოდენიმე ათეული ნამდვილად არის მე მახსოვს 60 თავის კალა რომელსაც მილონის დის ძმანოდა აი პირდაპირ მილონის დის სურნელოვანი მილონი სასწაული და ალბათ გაგიკვირდებათ ამ ეს ყველაფერი როგორ შემორჩა კომუნისტების პერიოდს როგორ გაუძლო აი მე ესეთი რამის მოვსევარ ესეთი რამე მოვისმინე ერთხელ მონასტერში ეს იყო დაახლოებით მაშინ სემინარის სტუდენტი ვიყავით ჩვენ ზაფხულში რამოდენიმე სტუდენტი წავედით ვითხოვეთ რექტორისაგან რომ მონასტერში გაგვეტარებინა ის 2 თვე მაშინ ერთადერთი მონასტერი იყო ბეთანია ჩვენ ჩავედით იქ და იქ ერთხელ გვესტუმრენ მონასტერში კიეველი მორჩილები იყო ესე მახსოვს რამოდენიმე კაცი იყო 3-4 მორჩილი კიევის ესე იგი ამ ლავრიდან იყვნენ თუ რომელიღაც კიევის მონასტრის სხვა მონასტრიდან ეს აღარ მახსოვს და ისინი ესაუბრებოდნენ წინამძღვარს და მე მახსოვს მოვისმინე ესეთი რამ როგორ გადაურჩაო ესე იგი წინამძღვარ მოუთხეს ყველაფერი კომუნისტებსო და მათ ესეთი რამ მოყვეს რომ კომუნისტებმა როგორც აქ თუ გახსოვთ დავით და კონსტანტინეს წმინდა ნაწილები რომ უნდათ გადაეყარათ რიონში და ამით ვითომ დაემტკიცებინათ რომ აი წინასწარმეტყველება თუ სრულდებაო დავით და კონსტანტინესიო რომ მეორედ მოსვლამდე იქნებაო ესე იგი წმინდა ნაწილები მონასტერშიო აი ამის საილუსტრაციოდ რომ ვითომ ეს არ შესრულდება და ტყუილია უნდათ გადაეყარათ რიონში და იცით ეს ცნობილი ამბავია უკვე რომ მივიდნენ რიონის პირამდე რა საშინელი ჭექაკუხილი ატყდა ისეთი ამბავი მოხდა რომ ღვთისრისხვა იყო ნამდვილად და მიატოვეს გაიქცნენ და მორწმუნეებმა დავით და კონსტანტინეს ნაწილები ისევ დააბრუნეს მოწამეთას მონასტერში აქაც რა თქმა უნდა კიევშიც მოხდა ესეთი რამ მათ უნდათ რომ ეს ნაწილები აეღო სულ ეს უხრწნელი ნაწილები ეს მირონდინარე თავის ქალები და გადაეყარა დნეპრში ესეთი გეგმა იყო და ამის გამო დიდი გრუზაუკი მანქანები მიაყენეს მონასტერში საღამოს ღამე უნდა გაეთენათ აღეწერათ ყველაფერი რამდენი ნაწილებია გრუზაუკზე დაედო და წაიღო და გადაეყარა მაგრამ ღამე უნდა გაეთია ეს მორჩილები ესე ყვებოდნენ ღამე უნდა გაეთია და როდესაც მოხდა დაღამდა მონასტერში ესე იგი ის ჯგუფი ის ათეისტური ჯგუფი რომელსაც ეს უჟულება უნდა შეესრულებინა ეს დავალება ღამე მოხდა ესეთი რამ მონასტერში შეკრებილებს ესმით ფეხის ხმა და შეშინდნენ იმიტომ რომ აღარავინ აღარ იყო ყველა ერთ ოთახში ერთ ადგილზე იყვნენ შეკრებილები და ეს ფეხის ხმა იყო არაჩვეულებრივი რაღაც უბრალო კი არა რაღაცა სხვანაირი ფეხის ხმა რაღაც ისეთი რისხანე რომ ძალიან შეშინდნენ ღვთის განგებით მოხდა ეს და ამ დროს იქ დაინახეს იქ ძალიან ესეთი ფოტოებში მაქვს ნანახი მე არ ყოფილვარი აი ესეთი ვიწრო დერეფნებია და ამ დერეფნის ბოლოში დაინახეს როგორ მოდის თეთრწვერა კაცი ერთ-ერთი ნუ ალბათ ერთ-ერთი ბერი რომლის გამოცხადება იყო წმინდა შეიძლება ვინც დაარსა ის ლავრა ის იყო ან თეოდოსი ან ანტონი ან რომელიმე წმინდა ბერი ან რომელიმე ღირსი мама დიდი მოკლედ გამოცხადება იყო ესეთი და კვერთხით მოდის და ისეთი ხმა იყო თურმე და ისე მოდიოდა რომ ესენი შეშინდნენ და თან ესე ამათ უთხრა მუქარით რომ აქედან წავდით სულ ყველაო თორე ცოცხალი ვერავინ ვერ გადარჩებითო და ესე კვერთხი დაარყა და ამათ ისე შეშინებია გამოქცეულა მონასტრიდან და რომ გამოიქცნენ ზოგიერთს ვერ გაუძლია და გული გაუსკდა ზოგიერთი გაჭაღარავდა დიდი შიშიანობა იყო დიდი შიში დაეცა და როდესაც მოუთხრეს რომ ესეთი ამბავი მოხდა ნუ ახალი ჯგუფი შეიქმნა ამათ დასცინეს უფრო დიდი ჯგუფი შეიქმნა და ესე იგი იმ დღეს ისე გავცელდა ეს ამბავი დიდი ამბავი იყო მთელ კიევში გავცელდა ეს ამბავი და იმის ნაცვლად რომ ესე იგი ათეიზმი ეკადაგა და ამით ამ ქმედებით ამ ბოროტი ქმედებით ვითომ დაემტკიცებია ღვთის არარსებობა და ის რომ ესე იგი არაფერი ძალა არ აქვს ამ წმინდა ნაწილებს ამის საპირისპიროდ მოხდა სულ სხვა რამ მოხდა ის რომ მთელი კიევი პიჯვარს იწერს მთელი კიევი ის არის რა ქვია უხარია ესე იგი მორწმუნე მრევს და მთელ კიევში და მთელ საბჭოთა კავშირში რაღაცა გავცელდა უცებ ისე გავცელდა ეს ამბავი და ამიტომ ვეღარ შეძლეს დღის
დღით გაეკეთებინათ ეს ამბები და ისევ ღამეს დაელოდნენ რომ ბნელი საქმე ბნელ ღამეში გაეკეთებინათ და ღამე კიდევ ერთი დიდი ჯგუფი შესულა და როდესაც ეს ფეხის ხმა დაწყებულა და ეს გამოცხადება იხილა იგივე გამეორებულა და მიატოვეს ეს ყველაფერი და წავიდა ჩავარდნენ დიდ საგონებელშიო ეს მორჩილები ყვებოდნენ რომ რა გაეკეთებინათ ესე ხო არ დატოვებდნენ ესენი რაღაცა უნდა გაეკეთებინათ რა სიტყოდა ხო მოსკოვში იქ თავრობა და ათეისტური თავრობა ამიტომ ფიქრობდნენ რა ვქნათ და გავცელდეს ესე იგი უფრო საპირისპირო მოხდა და მოიგონეს ესეთი რამე რომ გააკეთონ ათეიზმის მუზეუმი იმ ლავრაში და მართლაც ადგენდა და იხტიბარი არ გაიტეხეს, ვითომ ეს ხო ვერ გავაკეთეთ, მაგრამ აი ათეიზმის მუზეუმი შექმნეს და მართლაც კიევში იყო, ალბათ სოფლიოში ერთადერთი მოსკოვში იყო კიდე მახსოვს ძველ წლებში ინფორმაცია ესეთი მახსოვს და კიევში იყო, ესე იგი ამ ლავრაში იყო ათეიზმის მუზეუმი, მაგრამ უცნაური რა იყო? იქ შემსვლელებს ეუბნებოდნენ რომ ესენიო, იმიტომ არიო, ესე იგი შენახული ასეო, რომ აქო არიო კარგი განიავება. როგორ შეიძლება და განიავება რა შვაშია? და ამ განიავების გამო, ამ სიგრილის გამო ესო შენარჩუნებული ასეთიო. იქ თურმე ერთს უკითხავ, კი ვაა ზოგიერთი რომ არ არიო, ყველა რატო არის, ესე იგი რატო არ არიო ესეო შენახული. მერე დაუწყიათ ახალი რამ. ნუ ეს ძალიან ისეთი უსუსული აზრი იყო, მერე დაუწყიათ ესეთი რა. არა, მუმია არისო გაკეთებული. მუმიებს აკეთებდნენ, ნუ ყველა მიცოდა რომ ეს ტყილა დამოვდნენ და ტყვილი იყო ეს ყველაფერი. თან უცნაური იყო რომ ამ მუზეუმში გაკრული იყო დიდი ასეთი პლაკატი თურმე შესასვლელთან, სადაც ეწერა ღმერთი არ არსებობს და ქვემოთ ეწერა ფსალმუნი, ბიბლია. გაიგე? ვითომ ბიბლია ამბობს ამას რომ ღმერთი არ ანუ რა ქნეს იცი? ამოიღეს ადგილი ფსალმუნიც იყო მითითებული. ის ადგილი, სადაც წერია თქვა სულელმა არაა ღმერთი, ეს თქვა სულელმა ამოიღეს მართლაც სულელებმა და დატოვეს ის. და ამას ვინ ვერ მიხვდებოდა რომ ბიბლიაში ესეთი რამე არ ეწერებოდა. პირიქით, ნახეთ რა ინტერესი გააჩინეს ყველა მიხვდებოდა რომ ეს ადგილი სადაც წერია, აქ რაღაცაშია საქმე და ყველა წაიკითხავდა, იპოვიდა იმ ადგილს და იქ ეწერა თქვა სულელმა არ არის ღმერთი. აი ესეთი ამბები იყო მოკლედ შევეხმიანეთ მოკლედ, იმიტომ რომ კიევი არის ღვთისმშობლის წილხვედრი ქალაქი, იქ არის ეს სასწაული უდიდესი, როცა მოგიწევთ იქ ყოფნა აუცილებლად მოინახულეთ და მოილოცეთ კიეო-პეჩერის მონასტერი ძმანოდადანო, სადაც აი ესე სასწაულად მდინარე თავის ქალებია, მიროთ მდინარე და უხრწნელი ნაწილებია ძმანოდადანო ბერების. სხვათა შორის, როცა რუსეთში წარმოიშვა დიდი კამათი სტარავერების და გაიყო რუსეთი, თუ დიდი ნაწილმა ყველა მიხვდა და მართლმადიდებლურ ეკლესიაში დარჩა, მაგრამ რაღაცა ნაწილი ძალიან ისეთი გაბიო გლეხობის და იმის ვინც ვერ მიხვდა რაღაც რუსული ნაციონალური ის ჰქონდათ რომ რას ქვია ჩვენ ბერძნები ჯვალს გვასწავლიან და ეს მოკლედ ეს სხვა თემა, სხვა ისტორია, მაგრამ იქ დადგა საკითხი სტარავერები ამბობდნენ რომ აი ესე უნდა გადავიწეროთო პიჯვარიო, ხატებზეც ესე არისო და ხატებზე ესე არის აკურთხეველი ხატები, ანუ დემთავრები რომ ეპისკოპოსები ნიკოლოზიმ, სპირიდონ ტრიმიფუნტელი ესე აკურთხებენ, ეს იმიტომ რომ მღვდელი ესე აკურთხებს, ეპისკოპოსი ესე აკურთხებს, მაგრამ თვითონ პიჯვრის წერა ხო ესეთია ჩვენ ვიცი. ეგრე არაო, ესე უნდა დავიწეროთო და ზუსტად ეს საკითხი ახლა ვისაც არ უნდა და არ მიიღო სხვა არის. გადაწყდა აი ამ კიევო-პეჩორის მონასტერში უძველეს დროს მე-11-მე-12 საუკუნეში გარდაცვლილი უხრწნელი ბერები ზოგიერთი გარდაცვლილი იყო პიჯვრის წერის დროს და აი ესე ქონდა მართლმადიდებლური. და აი ეს იყო პირდაპირ მტკიცებულება, რომ სტარავერები არ იყვნენ სწორი. სამწუხაროდ საქართველოში რა შვაშია საქართველოში სტარავერები, სამწუხაროდ აქაც რაღაც ჯგუფი არის სტარავერებს. ნუ ეს სხვა თემა. ძმანოდადანო დღეს არის უდიდესი წმინდანის გრიგოლ პალამას ხსენება. მე-14 საუკუნის უდიდესი ასკეტის, ათონზე მოღვაწე ბერის, შემდგომ თესალონიკის მთავარ ეპისკოპოსის და დღეს არის ასევე კირილე იერუსალიმელი პატრიარქის ხსენება ძმანოდადანო. აი, როდესაც მე ვნახე რომ ამ უდიდესი მამების ხსენება,
თქვენ იცით მე ძალიან მიყვარს ეს მღვდელმთავრები ისევ აი ჩვენ ჩამოვთვალეთ კიდევაც ერთი 20 მღვდელმთავარი რამოდენიმე კვირის უკან ესე იგი რატო არის ეს საჭირო რატომ სულ უნდა გვახსოვდეს ეს მღვდელმთავრები იმიტომ ძმანო და დანო და აი მე კიდევ უფრო გადავეშვი რაც გამახსენდა კიდე ჩამოვწერე ეს მღვდელმთავრები წმინდათა ცხოვრებაში ნახე კიდევ გადავათვალიერე მათი ცხოვრება ეს სასწაულია ძმანო და 100-მდე დავიტვალე 100-მდე ჩამოვწერე 100 მღვდელმთავარი ესე იგი მღვდელმთავრები წმინდანი არის უამრავი მრავალი ასეული მაგრამ აი ეს 100 პირველი ერთი 100 რომელიც ესე იგი პირველი საუკუნიდან მოყოლებული ვიდრე დღემდე მღვდელმთავრები იყვნენ ქრისტეს ეკლესიაში ესენი არიან სასწაულთ მოქმედი თქვენ იცით რა დიდი მღვდელმთავრები ყავთ ძმანო და დანო ყავს მართლმადიდებლურ ეკლესიას ქრისტეს ჭეშმარიტ ეკლესია რა დღის გავიხსენოთ ნიკოლოზ მიროლუკის ეპისკოპოსი მთავარეპისკოპოსი რომელიც იმდენად დიდი მოწყალე და იმდენად დიდი სასწაულთ მოქმედი იყო რომ თემ სოფლიოს გადაედო მისი მაგალითი და რა თქმა უნდა ზოგიერთი წარმართული სამყარო მას ვერ მიიღებს იმ სახით როგორც ჩვენ მიიღებთ მღვდელმთავარს ქრისტეს მღვდელმთავარს მაგრამ იმდენად დიდი იყო მისი მოქმედება მისი სასწაულო მოქმედება და მისი მოწყალება რომ სოფლიო მაინც აღიარდა მიიღო რაღაც სხვა კუთხით წმინდა სანტა კლაუსი ეს ნიშნავს სანტა წმინდა კლაუს ნიკოლაუს ესე იგი წმინდა ნიკოლაუს სანტა კლაუსი ეს ყველა მიცის ესე იგი ეს არის ნიკოლოზის ცხოვრებიდან აღებული მომენტი და თოვლის ბაბო აქედან არის გამოსული რომ ნიკოლოზი ტომრებით არიგებდა ფულს და ოქროს ღარიბებთან თან ჩუმად და აი აქედან ესე იგი რამხელა დიდი ძალა ჰქონდა ნიკოლოზს რომ თემ სოფლიოს აი ესეთი ზეგავლენა მოახდინა თემ სოფლიოს რა დღის გავიხსენოთ პირიდონ ტრიუმფუნტელი რომელიც უხსნელად არის რა დღის გავიხსენოთ ძმანო და დანო ბასილი დიდი ასევე სასწაულთ მოქმედი იცით მისი ცხოვრებიდან თქვენ მისი ცხოვრება იოანე ოქროპირი რომელსაც პავლე მოციქული ეცხადებოდა და პავლე უჩურჩულებდა რა უნდა დაეწერა როცა ქადაგებას წერდა იოანე ოქროპირი აი ესეთი უდიდესი მამები გრიგოლ ღვთისმეტყველი რომელსაც ღმერთი ეცხადებოდა და რომელიც რამე შეკითხვა რო ქონდა უფალთან ეთყოდა და აი როგორც მოსეს ისე უფალი ესაუბრებოდა მას და ასე შემდეგ უამრავი აი ეს 100-მდე არის ეს სასწაული მღვდელმთავრები ძმანო და დანო რა დღის გავიხსენოთ გრიგოლ ომარიტების ახალწელს ახსენება ეს სასწაული მამა რომელმაც ილოცა იცი როგორ ილოცა მთელი აი როგორც ქრისტემ ღმერთმა რო შექმნა სამყარო ადამი და ევა აი რა წერია ბიბლიაში ესე ილოცა რომელმან აბრაამს მიხედე და ასე და ბოლოს გაიხსნა და ქრისტე გამოჩნდა ებრაელებისთვის ლოცულობდა ის რა დღის გავიხსენოთ უამრავი წმინდანი ძმანო და დანო იოანე მოწყალე საოცარი კაცი რომელიც სასწაულ მოქმედებებს აკეთებდა სასწაულს აი რო კითხულობ თითქმის დაუჯერებს ისეთ სასწაულებს აკეთებდა იოანე მოწყალე რომელიც ესეთი კაცი იყო ღარიბი ეწოდებოდა და ვინმე თუ გარდაეცვლებოდა ღარიბს მივიდოდა და ფულს აჩუქებდა და ეთყოდა რომ მეო ადრეო მამა შენის ვალი მქონდაო გარდაცვლისო და აპატი აქამდე რომ აი ესე აძლევდა მოწყალე სასწაული ხალხი ძმანო და დანო ერთი მღვდელმთავარი იყო რომელმაც ვენახი მოჭრილი ვენახი აი რო ჭრიან სხლავენ მოჭრილი ვენახი ესე იგი დაასხა მოჭრილი ვენახი და ილოცა და უფალს უსხა რომ უფალო მოდიო ამ ისე გაზარდეო რომ ეს ვენახი იყოსო ყველაზე დიდი ტევნებითო ყველაზე ტკბილიო ყველაზე გემრიელიო და ყველაზე ადრე მწიფდებოდესო და მართლაც გამოვიდა ვაზი და ზუსტად ესე ხდებოდა რა დღის ბონიფანტე მღვდელმთავარი გავიხსენოთ ძმანო და დანო რომელიც ერთი ღარიბი ქალაქის ეპისკოპოსი იყო და ილოცა და უფალს თხოვა რომ უფალო ღვინო დაწურა მარანში მცირედი ყურძენი და ეს ღვინო გამრავლდესო რომ თელ ქალაქ თელ ღარიბებს ეყოსო და ულევად მოდიოდა ღვინო არნიდან ძმანო და დანო და ნუ ეს ახლა ამ 100 მღვდელმთავრის სასწაულებს რა ჩამოთვლის მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ეს დიდი მღვდელმთავრები ერთ-ერთი კირილე იერუსალიმელი ეს პატრიარქი იერუსალიმის პატრიარქი ძმანო და დანო ერთ-ერთი გრიგოლ პალამა რომელიც
აი მოსეს დონის უდიდესი წმინდანები იყვნენ ბოლოს რო გარდაიცვალა ის ადგილი სადაც თესალონიკში ის სახლი სად განათდა და მთელი თესალონიკი განათდა ზმანო და დანო ღმერთ შემოსილი მამა და ასე შემდეგ ჩვენ ეს წმინდანები უნდა ჩამოვწეროთ მათი ცხოვრება უნდა ვიცოდეთ შევევედროთ ვილოცოთ მათ სახელზე და ისინი იქნებიან ჩვენ ღმერთი ზმანო და დანო ეს არის უდიდესი ძალა ნებისმიერ სხვა რელიგიის ამსარებლებს ერთი ასეთი რო ყოლოდა ერთი ასეთი იამაყებდნენ ერთი ასეთი ამ 100-დან ერთ-ერთი ასეთი ზმანო და დანო აი ჩვენ უხვად ყველაზე მეტ ეს ნიშნავს აი მათემატიკურად რო ვიანგარიშოთ არის 100-ით 0 ყველას წინაშე ყველა რელიგიის და ყველა იდეის წინაშე 100-ით 0 წარმოიდგინეთ ზმანო და დანო და ამ მდენთავრება კიდევ სასწაულთ მოქმედების გარდა დაგვიტოვეს დიდი საუჯე ქადაგებელი ჰომილიები ზმანო და დანო ეს სასწაული სამწუხაროდ შემორჩა ალბათ რაც მათ დაწერეს ერთი მიასები და ეს ერთი მიასები საკმარისია და მათ გარდა ღირსი მამებიც იყვნენ მწერლები აი იოანე კიბის ამწერი აი შემოგჩა სულ მიასები ალბათ რაც იღვაწეს მათ და ეს მიასებით საკმარისია რომ ყველა რელიგიის და ყველა იდეის ყველაზე უფრო ესე იგი მოცულობით უფრო დიდი ლიტერატურა ესე იგი მოცულობით უფრო დიდია ეს ლიტერატურა ვიდრე სხვა ამსარებლების ლიტერატურა აღებული ერთად ზმანო და დანო ესე იგი მიუხედავად იმისა რომ თითქმის ზღვაში წვეთი შემოგჩა და ზღვაში წვეთი არ არის მაგრამ აი ეს მცირედიც რაც შემოგჩა უფრო მეტია ყველაზე აი სხვა რელიგიებსაც ხო აქვს რაღაც ნაწარმოებები რელიგიაზე წერენ აი ეს არის მოცულობითაც კი დიდი აღარაფერს ვამბობ თავის შინაარსით როგორ აღმატებულია იგი აი ეს ყველაფერი ჩვენ უნდა ვიცოდეთ რადგან არ მოხდეს უმეცრება და ვიღაცა არ მოვიდეს ისეთი ვიღაცა ინგლისში თუ არ გვინდა ხა ქვეყნების დასახლება ევროპაში ნასწავლი და ვითომ ჩვენ ისე გვიყურებს როგორც ინდიელებს რომ არაფერი არ ვიცით რელიგიაში აი ჩვენი რელიგია და იმათი არაფერი არ არის სინამდვილეში აი ეს არის მე რასაც ვამბობ აი ეს არის ჩვენ სიუხვითაც ჯობი ვარ შინაარსითაც ჯობი ვარ სასწაულია ზმანო და დანო და უმეცრებით ზოგიერთი ადამიანი აი ვარდება და ამბობს უის სწორია ის და ეს არ შეიძლება სიბრმავია ზმანო და ეხლა რომ არ გაგვიძებდეს სიტყვა იქნებ მოვაბა თავი და ეს არაჩვეულებრივი ქადაგება წავიკითხოთ ფრაგმენტი რა თქმა უნდა გრიგოლ პალამასი არაჩვეულებრივი ქადაგება რა თქმა უნდა ეს არის როგორც მე მითხრეს თარგმანიც არაუშავს არ არის ცუდი ორიგინალიდან არის თარგმნილი ну ყოველ შემთხვევაში აქ თავარია რომ ჩვენ გვინდა და გავიგებთ აზრს რას გვეუბნება გრიგოლ პალამა ძალიან მეტად საინტერესო საკითხია გაშუქებული დავიწყოთ ღმერთმა აგვიხილა გონების თვალიდან უხვად დაგვაბერტყა უსაზღვროდ მადლიანი კალთა გვიწყალობა მრავალი ნიჭი მაგრამ არავინა კაცთაგან ისეთი რომ შეეძლოს ღირსეულად მიაგოს ღმერთს ამის სანახში რა თქმა უნდა დავითი ამბობს დავით წინასწარმეტყველი რა იმივაგო უფალსა ყოვლისათვის რომელი მომაგო მე აი ზმანო და დანო დავითის ერთი თვისება და დავითი განიდიდდა ღვთისაგან განდიდდა იმიტომ რომ მას ჰქონდა მადლიერების გრძნობა ზმანო და დანო აი როდესაც ვინმე მოვა და ამბობს რომ რატო არ მიმართებს ღმერთი აი უკვე ასეთი მდგომარეობა ნიშნავს რომ ღვთის მადლს განაგდნენ არასდროს არ უნდა კონდეს ესე პირიქი უნდა იყოს მადლიერი ნახეთ დავითი რას ამბობს რა მივაგო უფალს რაც იმან მომცა მე რა მივცი ამის სანაცვლოდ გამიგე რა იმივაგო რა მომაგო უფალმა მე რა კიღა წინასწარმეტყველი იმათ მიმართავს ვისთვისაც ადვილი მისახვედრი ამ სიტყვებში ნაგულისხმევი ანუ მორწმუნეებს მიმართავს ხა რასაც მე ვამბობ თქვენ გესმით იმიტომ რომ როგორც იქნა გავახილეთ თვალები რამ გაგვახელინა თვალები ქრისტიანობა თორე ვიყავით ბნელში და აი მიმართავს იმათ ამიტომ აღარ ასახელებსო რა მოგვაგო ჩვენ ვიცით ურწმუნოს რო ვკითხო ის გეტყვი რა მომაგო უფალმა რა გამიკეთა უფალმა
აი რა უმადურობა ძმანო და დანო რა გამიკეთა უფალმა ჯერ ო ნუ კაი ეს რამდენჯერ გვისაუბრე ხა თუ არ გადაუხვიოთ თემას ჩვენ გვესმის რასაც ვლაპარაკობ დაწვრილებით აღარ ჩამოთვლის იმ წყალობებს ადამიანის გაჩენამდე რომ არსებობდა რანი იყვნენ ისინი ესე იგი ჯერ უდიდესი წყალობა ღმერთმა ადამიანის ჯერ კიდე გაჩენამდე მოგცა რანია იყვნენ ისინი ადამიანის დაბადებამდე ცა და დედამიწა თლიანად გარე სამყარო რასაც სული ჩვენი გულისთვის შთაბერა ესე იგი ძმანო და დანო აი ყოველთვის გავიხსენოთ თითოეულმა ჩვენთაგანმა ესეთი აზრია ეკლესიური რომ ქრისტე მოვიდოდა ერთი კაცის გამო და ჯვარს ეცმოდა სულო წაწმენდილიყო ყველა თავისი ნებით ღმერთი კი არ წაწმენდებს ადამიანს ადამიანი თვითონ წარიწმენს თავს თავისი ნებით მიდის ეშვაგის გზაზე და აი ერთი კაციც რო იყო შენ უნდა მიიღო შენზე ესე იგი მარტო შენ რო ყოფილიყავი ანუ შენზე იგულისხმე ანუ მე ჩემზე რო ვიყო რომ ესე იგი მარტო მე რო ყოფილიყავი ღმერთი ამის გამო შექმნიდა ცას ამის გამო შექმნიდა მთელ სამყაროს ამ არაჩვეულებრივს რასაც უყურებ ჩვენ განსაკუთრებით ახლა ტელევიზორში ჩანს კარგად აჩვენებენ ამ ყველაფერს ხო ამ ბუნებას ამ ცხოველთა სამყაროს ეს ყველაფერი ადამიანისთვის შეიქმნა და რაც თავარია შენთვის აი ერთი რო იყო შენთვის შეიქმნა ეს ყველაფერი წარმოიდგინე რა ვინმე რომ ყუთით კაი საჩუქარი მოგიტანოს გახსნა და გესიამონოს იქ რამე ისეთი იყოს რაც შენ მოგწოს ხო აი იმაზე ხო გაგიჟდები და ესეთი მოცემული როგორ შეგიყვარდება ის ადამიანი ვინც გაჩუქა ეს და ეს რა არის იმასთან შედარებით ძმაო და ამიტომ ვართ უმადურებაში ჩვენ რომ ჩვენ ესე იგი მადლიერებას არ გამოვხატავთ ღვთისადმი რაც ჩვენ ღმერთმა გაგვიკეთა და რასაც და ჩვენი გულისთვის გააკეთა ეს ყველაფერიო რამე თუ ეს ყოველივე არსებობდა ვიდრე ადამიანის შექმნამდე ჩვენთვის წინდაწინვე კაცმოყვარულად იყო გამზადებული ეს ყველაფერი ეს ხომ არ ჯილდოა რაიმე დამსახურების წინ არც საზღაური არამედ გაღებულია უანგარო ვითარცა საჩუქარი ყოლად სულგრძელი მრავალ მოწყალე ღვთისაგან ხოლო ჩვენ შემყურეთ ამა წყალობათა რომლითაც ღმერთმა გაჩენის დღიდანვე დაგვა საჩუქრა საგონებელში გვაგდებს ეს თუ ვით არ შეიძლება ამის წილ სანაცვლოს მიგება ნუ როგორ გონიათ რა თქმა უნდა არ შეიძლება რა უნდა მივაგოთ მაგრამ რაღაც უნდა მივაგოთ უნდა ვადიდოთ უნდა ვმადლობდეთ უნდა ვილოცოთ სხვა ჩვენ რა შეგვიძლია რა თქმა უნდა არაფერი ადამიანი აღავლეს ღვთის დიდებას და მას რწმენითა და საქმებით შეუდგება რაც გარკვეულწილად წარმოადგენს კიდეც ადამიანისაგან ნაცვალ საგებს ღვთისათვის რამე თუ ღმერთი უშრეთი წყარო სათნოებათა მის მადიდებელთ ერთიორად განადგურებს წყალობა მიღებულნი კვლავ შესაბამის მადლიერებას აღავლენენ თავიანთი მხრიდან მართლმადიდებლები რაც სიტყვებში და საქმეებშიც გაცხადდება ასე გრძელდება მრავალგზის ადამიანისთვის ღმერთის მხრივ და ღმერთისთვის მადლიერი ადამიანთა მხრიდან ასე შეიცნო აბრაამმა შემოქმედი აი ძმანო და დანო აბრაამმა როგორ შეიცნო შემოქმედი აი ზუსტად რო უყურებდა ამ ცას ამ საოცარ სამყაროს ვარსკვლავ ის ზუსტად იმ დასკვნამდე მივიდა და ყველა უნდა მივიდეს ყველა ათეისტი ყველა ვინცაც რომ ამ დასკვნამდე რომ ეს ყველაფერი შეიქმნა შენთვის ადამიანი და აბრაამი იმდენად გაოცდა რომ ეს ყველაფერი მისთვის იყო შექმნილი ხო ადამიანისთვის და აი და ადიდა ღმერთი ესე გახდა აბრაამი ძმანო და დანო მორწმუნე და აბრაამს იმიტომ წამდა ზუსტად რომ ღმერთი სამართლიანია და მას ყველაფერი შეუძლია რომ ის მიხვდა რომ აი ამ საოცარი სამყაროს შემქმნელი ის იქნება ყველაზე მართალი ის იქნება ყველაზე სწორი და უთხოვარად ასრულებდა ყველაფერს რაც ღვთისგან მიიღო ბრძანება ღვთისაგან ასე შეიცნო აბრაამმა შემოქმედი და მიაგო პატივი და დიდება ღმერთს და ღირს იქნა მოესმინა მისი ხმა და მიეღო ღვთაებრივი აღთქმა გაკურთხებ შენ და ასე შემდეგ რაც წერია ბიბლიაში როგორ აკურთხა უფალმა აბრაამმა ამგვარად თავად ეს სიტყვებიც და მათში განცხადებული აღთქმაც
აბრაამს ღმერთისგან მიეცა, ეხლა დააკვირდით რა საინტერესოა, რატომ მიეცა და მიეცემა ყველას, თუ ამას გამოვიყენებ, მიეცა მის მიმართ ღვთისადმი, ესე იგი, მის მიმართ აღვლენილი დიდების სანაცვლოდ. აი ძმანო და რა დიდი სიკეთეა ჩვენ ვაქვთ ღმერთი შემოქმედი. თქვენ ახლა აი ხო წარმოგვიდგენია რა არის ხო გინც საქართველოში და გინც სხვაგან რო აქებ დიდი თანამდებობის კაცს აქებ როგორ გაჯილდოებს აქებ და წარმოიდგინე ახლა ღმერთს რო აქ ის რა რო აქებ პრეზიდენტს რო აქებ პრემიერ-მინისტრს რო აქებ ვინმეს მინისტრს ის რა არის ხო მაგრამ მე მაგალითისთვის ვამბობ რო აქებ ისინი ამ დამსახურებას არ ტოვებენ უყურადღებოდ და დაგაჯილდოებენ და წარმოიდგინეთ თუ ადამიანი ცოდვილი ადამიანი ასე იქცევა ღმერთი რასიზამს ზმანოდა და ამიტომ სულ მუდამ უნდა ვაქოთ ზმანოდა და სულ უნდა ვადიდოთ უფალი ვინც ყურადღები დააკვირდებოდა შეძლებდა შეენიშნა რომ არა მარტო აბრაამს არამედ ღვთის ყოველ მაამებელს მსგავსი ბედი ეწევა. ოდეს დავით წინასწარ მეტყველმა გამოიკვლია, დაწონა თავისი ყოფა, ეუთხა ისიც, რაც იყო მის გაჩენამდე, შეიცნო უზომო ღვთაებრივი მადლი, ისიც გაიაზრა, რომ ადამიანებს არაფერი გაგვაჩნია სანაცვლოდ ჩვენთვის ბოძებულ წყალობათა ტოლფასი და შეღაღადა. რა იმივაგო უფალსა ყოვლისათვის, რაც თქვი, რომელი მომაგონე დავითი წესი იყო და ღამე რჩებოდა ხშირად ნახირში და უყურებდა ამ სამყაროს ამ ვარსკვლავებს და აი ამან სხვათა შორის ზმანოდა და ქალაქელები მოკლებული ვართ ამას შეიძლება ისეთ ადგილზე ცხოვროთ ბოლო სართულებზე მოჩანს ეს ვარსკვლავები მაგრამ ქალაქის ხმაურში არ მოქმედებენ ისინი რა გაგებით არ მოქმედებენ ესე იგი დადებითად ხმაურია ქალაქში აი განმარტოებით სოფელში ზაფხული მოდის რო წახვარ აუცილებლად განმარტოდით აუცილებლად შეხედეთ ამ სასწაულს ვარსკვლავებით მოჭედილ საზმანო და დანო და პირდაპირ ადიდებთ ღმერთს პირდაპირ განიწმინდებით და რა კი არაფერი მოეპოვებოდა ღვთის საკადრისი მისართმეველ სხვა რა გზა ჰქონდა აღიარა ღვთისგან გაღებული წყალობა და წარმოსთქვა შემდეგი სასმელი ცხოვრებისა მოვიღო ღვინო თასი ღვინო აქ სხვა სიმბოლოცა ეგ ზიარების სიმბოლოცა წინასწარ მეტყველება მაგრამ ესეც არის რომ სასმელი აიღო ღვინო ჩაასხა და წარმოთქვა ალბათ პირველი სადღეგრძელო ზმანო და დანო აი ღვთის სადიდებელი სახელსაუფლისასა ხადო ესე იგი ღვინო ჩამოასხა თაში და ადიდა დიდება ღმერთო ხადო უფლის სახელიო ჩვენ და საკეთილოდ უნდა ითქვას რომ ქართველებს აი ესე ვიწყებთ ჩვენ ზუსტად სუფრას და სადღეგრძელოს ახლა მე რო გადავდივართ ეს მინუსია მაგრამ ვიწყებთ კარგად რომ ვადიდებთ ღმერთს და ეს არის ზუსტად დავითიდან მოცემული დავითის წრებიდან მოცემული თუმცა არც ეს ჩაითვლება საზღაური სასმელი ცხოვრებისა უწოდა ღვთისადმი სამადლობელ სადღეგრძელოს თუ კი ღვთისგან ბოძებული წყალობის სანაცვლოდ სხვა არაფერი გვაბადი გარდა ამისა რომ კვლავ ვილოცოთ ღვთისათვის ოდეს ვიუსჯულოებთ ღვთის წინაშე ვითარცა დამნაშავენი რიდღა გამოვისყიდით მას რასაკვირველია ვერაფერი რა კიღა არაფერი გაგვაჩნია საკადრის შენდობის სანაცვლოდ ცოდვებისაგან განკურნების შემთხვევაშიც არაფერი დაგვრჩენია გარდა იმისა რომ ვადიდოთ უფლის განუზომელი მოთმინება და დავაფასოთ მისი ღვთაებრივი გულმოწყალე ანუ ის აზრია გატარებული რომ აი ვარ ვადიდებთ ჩვენ ხო ვადიდებთ ჩვენ კი ვაღიარებთ მაგრამ დროს ესე ვატარებთ ღვთის დიდებაში ეთილ საქმეებში თუ სხვა რამეებში ახლა თუ გოლახტილი ვიქნებით ნახავთ რომ ამისთვის ნაკლებად ვიცლით და აი ამას მიუთითებს ზუსტად გრიგორ პალამარო რა მოწყალი აქედან მაინც დაინახეთ უფალი რომ ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ სულ ვიჯულოებთ და უფალი გვითმეს აი ამით მაინც მივხვდი ამით მაინც
აღიარე გახსოვთ ერთი ებრაელი როგორ მოიქცა ცხოვრობდა მე-6 საუკუნის ამბავია თუ მე-5-ის აღარ მახსოვს ეს არ აქვს მნიშვნელობა აზიურ მხარეში აქეთ სადაც ძალიან ბევრი მღვდელმთავრები და წმინდანები ცხოვრობდნენ და ეს ებრაელი ესე იგი უყურებდა ამ წვერს ვერ მოიქცა მაგრამ მე წავიდა ევროპაში იქ ძალიან გასწრილი ცხოვრება მიდიოდა და იქ მოიქცა და რო ჩამოვიდა ქრისტიანმა მეგობარმა უთხრა როგორ მოიქეციო აქ ამდენ წმინდანებში იყავი და ვერაფერს ვერ მიხვდიოდა იქ წახვედი უჯულო გარემოშიო და მოიქეციო იმან თქვა რომ იქ რო ჩავედიო და ნახე იქ მღვდლებიო მართლმადიდებელი მღვდლებიო ესე იგი ევროპაში როგორ იქცეოდნენ რა უჯულო ცხოვრობდნენო აი იქიდან მივხვდი დავასვენი რა მოწყალია ღმერთი გამიგეთ ხო აი ჩვენ სხვას დავანებოთ თავი და ჩვენ მაინც მივხვდეთ ამ ჩვენი ცოდვების გამო რა მოწყალია უფალი როგორ გვითმეს რატომ არ დადიან ზოგიერთნი ეკლესიაში რა გამოიწვია მათი ასეთი დასნეულება თავი და თავი ამ ავადმყოფობის იმაში მდგომარეობს რომ არ მიაჩნიათ ღვთისადმი ლოცვა დიდებას საღვთო წერილისა და ქადაგების მოსმენას თუ ძალუც რაიმე სარგებლის მოტანა ვინც უქმად მიიჩნევს ღვთისადმი ლოცვაში გატარებულ დროს არ სწამს უფლისაგან თქმული რომ თვინი ერჩემს არარაი ძალგიც ყოფად არც ერთი არც ის უცხის რომ ღმერთი ჩვენს ჯანმრთელობასა და ავადმყოფობას განაგებს და ვითარცა მისი საქმე იყო ჩვენი გაჩენა მასვე ხელწიფების შემოგვაძარცოს ის ვითაც სულდგმულობ მოქმედებ და სასულო ანუ ის ნაწილი ვინც კვირას არ დადის ეკლესიებში არ აღავლეს ლოცვას არ ამბობს ახსენებს არ ეზიარება რატო აკეთებს ამასო იმიტომ რომ არ წამს რაიმე ძალა რომ ეს ამბავი რამე სასარგებლოა და ამიტომ ანუ ისინი რაც პირველად ვისაუბრეთ ესენი არიან უმადურები ზმანედადან იმიტომ რომ არ ვიცოდი ეს არ არის გამართლება არ ვიცოდი იმიტომ არის ის რომ არ გულისხმობს არაფერს არ აკვირდება ბაზარში რომ მიდის იქ კარგად აკვირდება უმნიშვნელო საქმეს იქ რა იყიდოს ან კაბას ყიდულობს აი იქ თელ ამბავშია ყველაფერს ასევე უნდა გაიაზროს ღვთისად და მივამ დასკვნამდე და იქნება მადლი ამიტომ ისინი არიან დასჯილები ზმანოდადან და ურწმუნოს წარსული საქმეების არჯერა და აბა იმას როგორ გაიწუნებს რაც მომავალში უნდა მოხდეს ცხოვრებისეულ საქმეებს ღვთის შეწევნის გარეშე წარმატებით ვერ აღასრულებ ეს ყოველივე ლოცვით მიიღწევ თუმცა თქვენ მეტყვით როგორც ეხლა მაშინაც იყო ხალხი რამდენი წმინდა იმდენია ისეთები რომლებიც ეკლესიაში არ დადის არც ლოცვაში ერთვება და არამარტო ხელი ეწყობა ცხოვრებაში არამედ განცხრომაშია და ჯანმრთელადაც არის ახლო გავჭხრიკოთ ეს საქმე კარგად იმასვრათ ეს საქმე გავანალიზოთ გონება რომელიც განუდგება ღმერთს ადამიანს ამსგავსებს პირუტყვს ან ეშმაკს აკარგვინებს ბუნებრივ იერს და ადამიანმა არ იცის რას ჩადის ეს ჩვენ ვიცით ზვალოდადან სხვებსო თავი დავანებოთ სარკეში ხო ჩაგიხედავთ როცა ვცოდავთ რა სახეები გვაქვს ანდა სხვებსაც რო ავიღოთ ესე იგი ხო ვიცით ახლა ცნობადი პიროვნებები ვინც არის ტელევიზორში უყურებ ვინც ცოდავს რა სახეები ესე იგი ზოგს რო გონია რომ არაეკლესიურადაც კარგად შეიძლება ცხოვრება და ნახე რა კარგად ცხოვრობენ განმარტავს რომ ვინც არაეკლესიურად ცხოვრობს ისე მსგავსება პირუტყვს და ბოლოს ეშმაკს ეს აი შეხედეთ ლოთებს და ნარკომანებს ვინც არ დადის ერთადერთი მარამარტო მათი ყველასი გადარჩენის გზა არის მანოდადანო ეკლესია მოსვლა სინანული აღსარება ზიარება და რას გვანა ნახე ის ახალგაზრდობა მოხუცებს რომ დაემსგვანსმენ ზვანოდადან ნახეთ რა ხო იცით ყველას უბანში ყავს მოხუცები დადიან 20 წლის ბიჭები 30 წლის ბიჭები მოხუცები პირუტყვებს გვა ეშმაკებს გვანან უკვე აი ამაზე ამბობდა იმათ მივტივი ვარ იმათზე ლაპარაკობთ ზმანოდადან რომლებიც ესე იგი მე ამით კი არ გამიკითხავ ნარკომანებს და ლოთებს პირიქით მე ვამბობ აი რა ესია ვინც არ დადის ემსგავსო პირუტყვს
ემსგავსება ეშმაკს, თორე მე ერთხელ გამახსენდა ეხლა ესეთი რამე დამემართა ზამთარში წავედი სადღაც ესეთი აღმართი იყო და ვერავედი თბილისში ვერავედი ეს მანქანით რადგან სურავდა მანქანა და ფეხით ავედი ყინულებს და რომ ავაგე წესი მე ჩამოვდიოდი და უცებ აღმოჩნდა რომ ყინულზე ვდგავ შუა აღმართს და ნუ ვეღარ ვიგზრები ხო ესეთი მდგომარეობა დამემართო ვეღარც იქით მივიდი ვერ ვდგავარს და ესე იგი შემამჩნია იმდენი ხალხი დადიოდა წინ მამჩნევდა რა დღეშიც ვიყავ არავინ არ მოვიდა ერთი ლოთის გარდა ამოვიდა და მოდამეხმარა ჩამიყვანა და მე მეგონა აი ბონშივით იყო რაღაც ისეთი მდგომარეობა მე ვიგე ალბათ ფული მივცეთ ცოდვა კაცი არაფრით ფული არა იყო და წავიდა დიდი მადლობა მითხრა დავლოცე და აი წარმოიდგინე მე ეს გადახვევა გავაკეთე რას გავს ადამიანის მაგდანო რომელიც ღმერთს კარგავს და ადამიანმა არ იცის რაც ჩადის მისი ბუნებისთვის უცხო და გაუმაზრობის წრეგადასული სიხარბის მარწუხებში მოქცეულია იგი მთელი არსები დანთქმულია ხორციელ გულისთქმებში ვერაფრით ვერ კმაყოფილდება სურს პატივით ეპყრობოდნენ, როდესაც ამას არ იმსახურებს, დაჟინებით ითხოვს, რომ ეპირფერებოდნენ, იწონებდნენ, ეთანხმებოდნენ მის ყოველგვარ განზრახვას, ხოლო თუ ვინმეს აზრი მისას თუ არ დაემთხვა მთელი სიცხადე, გააფრთებული სიბრაზის და ძალადობის წყალობი გველს ემსგავსა. ასეთებს უნდა მივსტიროთ, ასე და ამგვარად უდასვამ ამ კითხვას. ადამიანი კაცის მკვლელი ხდება და ის ვინც შეიქმნა ღვთის ხატად და მსგავსა სატანის მინამგვანი ყველაფერ ამას ერთი მიზეზი ეძებნება ღვთის დავიწყება რომელიც უბოროტეს სატანას უკაფავს გზას და მასთან წინაყარი ხდება მაშას ადამიანი თუ კი ლოცვა კუდით ქვას ასროლინებს ავანტყოფობას განკუნავს კეთროვან თვალისჩის უბრუნებს brmets იხსნის ხეცის ხახიდან ადამიანებს როგორც ხმელეთზე ისე ზღვაში იხსნის მრავალ განსაცდელთაგან მომაკვდავს მოაბრუნებს სიკვდილის კარი მჭესთან აღადგენს მტართ გამარჯვებინებს ადამიანს ხილულ და უხილულ ხებზე ნუ თუ ნათელი არ არის რომ არა ეკლესიური ცხოვრების მიზეზით და დაუდევრობის წყალობით ჩვენზე მძლავრობს უდიდესი შეჭირვებანი. პრობლემები. ბრძანებს დიდი პავლე მოციქული, რომელთა ნებავს სიმდიდრე, აი რასაცკენ მიისწრაფის ადამიანი, შესწვიმდებიან განსაცდელთა და საფრთხეთა და გულისთქმათა მრავალთა უცნაურთა და მავნებელთა, რომელთა დაამხობენ კაცთა მოსასვლელად და წარსაწმენდელად. ასე რომ ხურვალეთ ვითხოვოთ ზმანო, ზეციური სიმაღლე და მივიმტოდეთ სილაჟვარდისკენ, ვინძლო უწყინარად მოგვეცეს მიწიერი სიკეთეს ამ საუკუნეში. შევიტკბოთ სიცოცხლე, რა კაი სიტყვებია ზმანო და და შევიტკბოთ სიცოცხლე. ნახეთ რა დიდებული სიტყვებია. ესე იგი, დიდი მღვდელთვარი გრიგორ პარამა გვეუბნება, რომ ეს ყველაფერი შენთვისაა შექმნილი სიცოცხლე ღმერთმა მოგცა და ნუ იტანჯავ თავს ზმანო და დანო ამ რაღაც დაგროვებებით კი ახლა ვინც ნორმალური ადამიანის შვილებისთვის რაღაცას ფიქრობს, აგროვებს მუშაობს, ეს სხვა, მაგრამ აი ესე გადამეტებულით რომ ვაიმე დედა და რაღაცა თუ დაგეკარგა და სახლი თუ დაკარგე და გადაყვები და მოკვდები, რა დგინდა რამე განთავისუფლებს, ლაღად იყავი, შეირგეო, ახე მოიცა უფრო სწორად, შეიტკბე სიცოცხლე რა დიდებული რამე. ჩვენ ზმანო და დანო სიცოცხლე უნდა შევიტკბოთ, ამის ნაცვლად ადამიანი აკეთებს რაღაცა დიდ გალავას, იკეტება სახში და იმის ნაცვლად რომ მთელი სამყარო შენია, ტყე, ყველაფერი გახვიდე, პატარა მონაკვეთს მოიცნობ და იქ ახარ ჩამწყვდეული ზმანო და დანო. რატო, როდესაც მართლა უნდა შეიტკბო ზმანო და დანო. ეს ისეთი ამას მოვა დრო ალბათ და თუ იცოცხლეთ მეხმენება კიდე კარგად განმარტავ რას ნიშნავს შეიტკბე სიცოცხლე. ნაწილობრივ გვესმის, ეხლა დავასრულოთ, თორე ძალიან დავიღალეთ, ყველაფერს ქადაგებაში ხო ვერ ვიტყვით. შევიტკბოთ სიცოცხლე, რათა არც ზეციურ კეთილდღეობა და მომავალი გაგვიქრეს ზეციურ საუკუნეში და კურთხევითა ქრისტესითა
რომელსაც ჩვენის დიდება, პატივი და თაყვანისცემა თანადაუსაბოროდ მამითვისით, მოლაწმინდით, სულით ამინ. გაგლოცოთ და გაგახსოვოთ. ზმანო და დანუ, ეხლა ჩვენ გამოვაცხადოთ